მარჯობათ გილოცავთ ნინოობას. საქართველოში ქრისტიანობა პირველივე საუკუნეებიდან გავრცელდა, ხოლო მეოთხე საუკუნის პირველ-მეოთხეში წმინდა ნინოს მოღვაწეობის შედეგად სახელმწიფო სარწმუნოებად გამოცხადდა. აღნიშნული 8 წლის გამო წმინდა ნინო ქართველთა განმანათლებლად და მოციქულად არის შერაცხული. დღეს მე მინდა შემორთავაზოთ ლერსი წმინდა ნინოს სახელად მოდიოდა ნინო მთებით. ლერსის ავტორი ანა კალანდაძე. ლურჯ მწვერვალებს ჩაირთის ფერნისთოში ხვდნენ და როდესაც ბარში ვარდნი ყვაოდნენ. თოლიი ჯავახეთის მთათაზედა და ტყეებში ჩარიშხლები მღავდნენ. მორჭიოდა ჩარი ღრუბლებს, მორჭიოდა და ფარავანს ტბასა ზედაც რწოდა ჩარი. მოდიოდა, ნინო მთებით მოდიოდა და მორჩონდა სანატრელი ვაზის ჯვარი. თოლის მთებით კვირდებოდა უცხო გზები. ვისთან ახავს ვარდობისას თოლი მთებზე? წყევსსაც ჭითხა, რომელია ქართლის გზარი? წყევს მოაუთხა, საქართველო არის ეს. მიეძინა, ერთ წალკოჩი მიეძინა და ფშატებმა მზისკენ მოუჩრდილეო. ეს ვინ არის? გამოცხადა მგზავრის წინა. ნურეშინი ეუბნება იესო. რა ეღვიძა, წუთით ირრძო მშობლის შევდა, მაგრამ რწმენა ავალებდა რაოდენს. თოლი ჯავახეთის მთათაზედა და ტყეებში არიშხლები.